Iambavi șen guitarii Iambavi mă cunoaște eu rom. Cuvântul copis Ahalixis proiectis mărda cerita da organizebit. Xadis xeobis mosaclebas u pasos amedicino profilacticuri. Şemot meba ceautar da u cu mesamet. Cuvântul clinica remedical spades cu profilis ekime bietuimenda. Rogurts ambulatoriaşi aseve beneficiarebis saclebşi saclebşi pacientebis u paso consultatia ceautares. Aba mea xot ramoda. Საქართველოს რეგიონების მოსახლეობისთვის სამედიცინო დახმარების მიღება ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება. Ზამთრის მოახლოება სოციალურ პრობლემებს კიდევ უფრო ამწოვებს და ბევრი სოფელი, მათ შორის ქვეშეთი, გარე სამყაროსგან მოწყვეტილი რჩება. Მოსახლეობის ჯანმრთელობაზე ზრუნვას ქვეშეთი კობის ახალი გზის პროექტი უზრუნველყოფს. Სოციალური დაცვის პროგრამის ფარგლებში ადგილობრივებს უფასო სამედიცინო პროფილაქტიკური შემოწმება მესამედ უტარდებათ. Zelen când gîkneva, ega tu îmi gîkneva, își arăvă, își nu mă gîmșafurus. Magistran era gîkneva. Zelen când. Cum ați văzut situația, chiar mi-a nerciulat. Bare mamă, ți-am spus că nu mă gîlgădnu obdivare. Acru vergădnu obdivare. Da, își arăvă, dacă mă vede, dacă mă mabze, nu mă încânte, eu rogor agar mamă. Chiar își cobașii, chiar mă sâclovas, arăvăt domas, chiar dacă se ruisebze, ugzobisă, ugzobisgamo, dita ulobișem trăși, când s-a cotrăbit rutul de bag, nici nu lichit domas, este va miseta departamente, proiecte sparglebșii, a chorțele, chiar dacă socialul actorobs, mai chiar își uzurunul copsa, să medicină personalism mobilizebas, imstuiș rom sâclovam iugos, să medicină mam sâcureba, să automobilul există, cine vă lobișta srule bicișem de, când s-a găsit sâchis probleme bicișrul, adică ne va omprolei, radgan ați măcala că bicișezile pentru chiar dacă se ruisebten, upro efectul Rich Toma Condet, da, manamde, sanam da srul de basa automobilului, zis, ce ne vom face, nu zrunul cop, schoda spasa și socialul reactorului, zis, ca horțele bas. Ქვეშეთის ამბულატორიულ ცენტრში მოსახლეობას სხვადასხვა პროფილის ექიმები შეხვდნენ. Სამედიცინო შემოწმებას აქციის ფარგლებში კლინიკა რემედიკალი ახორციელებს. ექიმები ზოგიერთი პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობას უკვე იცნობენ. Შემდეგ გამოკვლევამდე პაციენტებს ახალი დანიშნულება აქვთ და საჭიროების მიხედვით ყველა ბენეფიციარს მედიკამენტები უფასოდ გადაეცემა. Ქვეშეთში და ხადასხეობაში მიმდინარეობს სამედიცინო გასაჩივრების უფასო აქცია. Ამ აქციას ახორციელებს კლინიკა რემედიკალი. Მთავრობის ადმინისტრაცია აქტიურად არის ჩართული ამ ღონისძიებაში. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მთის მოსახლეობა იყოს უზრუნველყოფილი უფასო სამედიცინო ხარისხიანი მომსახურებით. Აქციის ფარგლებში შედის სხვადასხვა პროფილის ექიმის კონსულტაციები, ექოსკოპიები, სხვადასხვა სისტემის, ელექტროკარდიოგრაფია, მინიმალური ლაბორატორიული კვლევები და ასევე ძალიან კარგი ბენეფიტია, რომ ყველა გასინჯული პაციენტის რეცეპტის მიხედვით მოხდება ამ მედიკამენტების შეძენა, რაც მათ სჭირდებათ. Ჩვენ პირველად არ ვართ ქვეშეთში, ამ მოსახლეობასაც კარგად ვიცნობთ, ამიტომ ძველი პრობლემები რაც ჰქონდათ, ისიც ვნახეთ, როგორ არიან დღეს, ისიც შევაფასეთ. Ასე რომ გრძელდება აქცია და გაგრძელდება უკვე კარდაკარ მათი ისეთი პაციენტების მონახულების, რომლებაც ვერ მოახერხეს საქამდე მოსვლა. რომაც ჩაისურვებს და შეაკავეთ სუნთქვა. Ძიმე პაციენტები სამედიცინო მომსახურების მისაღებად ამბულატორიაში ვერ მიდიან. Არის სხვა მიზეზიც. ხადისხეობის სოფლებში უგზოობის გამო მოსახლეობას გადაადგილება უჭირს. Ამიტომ ბენეფიციარებს ექიმები კონსულტაციას ადგილზე უწევენ. Მარინე ბუჩუკური დედასთან ერთად ქვეშეთში ცხოვრობს. შორმანძილზე მოძრაობა ორივე მათგანს უჭირს და სამედიცინო დახმარებას ყოველთვის სახლში იღებენ. ნახევარი მხარე წერტმევი მაქვს. ეხლა რომელიც გადმოვიდა ნარჩენა მხარეს. Როცა რამე მიჭირდება ძმა ჩამოდის კუდელიდან და იმას უწევა ქალაქში. Აქციაში მონაწილეობა 70-ზე მეტმა ადგილობრივმა მიიღო. ბენეფიციარები წინასწარი კვლევით გამოვლინდნენ, რომელიც ხადის ხეობაში რეგიონული განვითარების ახალგაზრდულმა ცენტრმა ჩაატარა. უფასო სამედიცინო მომსახურების აქცია ქვეშეთი კობის ახალი გზის პროექტის დასრულებამდე გაგრძელდება.